Huolingi jgupma sakartveloshi kidev erti mskhvili proekti daasrula da Amierkavkasiashi udidesi samshenablo da saremonto masalebis hipermarketi Mihausi gaxsna. Giganturi hipermarketis tsarmomadgenlebtan ertat Mihausi ofitsialurat gaxsna ekonomikisa da mdgradi ganvitarebis ministrma Natia Turnavam. Meti inovatsia sheni sakhlistvis. Es is shemtkhovaa, rodesats slogani pirdapiri mnishnvelobit amartlebs momkhmarebelta molodinebs, vinaidan hipermarketshi shesvlistanave shekhvdebat sensoruli monitorebi, aseve tanamedrove plansheturi sistema, romelits dagekhmarebat sasrueli produktebis aghmochenashi. Garda imisa, rom uzarmazar sivtsheshi navigatsia iatakis pherebis mikhedvitatsaa shesazlebeli, hipermarketi kidev ert inovatsiur servisis ktavazobt. Chvem tavazobt momkhmarebes inovatsiebsats, es aris ნავიგაციის სისტემა პლანშეტური, რაც იმას ნიშნავს, რომ უკვე ჰიპერმარკეტში მოძრაობა აღარ არის რთული და მეორე კიდევ წინასწარ სანამ სახლს გაარემონტებენ, მანამდე მათ შეუძლიათ ლაივ რეჟიმში ნახონ თავიანთი სახლი როგორი იქნება. ჩვენთან ჩვენს მიერ წარმოდგენილ პროდუქციას ნებისმიერ რომელსაც დაადებენ ხელს, იმ პროდუქციის რენდერს გავუკეთებ და ლაივ რეჟიმში ვანახებთ მის სახლის კედლებზე როგორ აისახება ეს ყველაფერი. საფასო სისტემას რაც შეეხება, საფასო სისტემა არის ყველასთვის ხელმისაწვდომი და გახსნას დაკავშირებით გვაქვს გრანდიოზული აქციები. ასევე გვაქვს Mihausi-ის ვებსაიტი, სადაც მომხმარებელს შეუძლია შემოვიდეს Mihausi.gz-ზე და შეიძინოს მისთვის სასურველი ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც ჰიპერმარკეტში არის. ასევე ჩვენ ყველა მომხმარებელს ვთავაზობთ ჩვენს ლოიალურობის პროგრამას. ეს არის ფასდაკლების ბარათი და ექსკლუზიურ ბრენდებზე, გარდა იმისა, რომ აქვს ექსკლუზიური ფასები, ზემოდან აქვს კიდე გრანდიოზული ფასდაკლებები. Mihausi 21 ქვეყნის წამყვანი ბრენდის მიერ წარმოებული 60000 ეკოლოგიურად სუფთა და ეკომეგობრულ პროდუქტებზეა ორიენტირებული. ეს არის სივრცე, რომელიც აერთიანებს ყველაფერს, რაც სახლის მოწყობას უკავშირდება. დავათვალიერე ძალიან შთამბეჭდავი მაღაზია და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ესწრებოდა თუ ეკონომიკის მინისტრი და აღნიშნა და მეც მინდა შეუვერტე და ვთქვა, რომ ეს ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთი წინადგმული ნაბიჯი არის და მიულოცავ ყველა ჩვენ მომხმარებელს ამ როიტყვიან კომპლექსურ შენობას, სადაც შეიძლება შეიძინონ ნებისმიერი ნივთი, რომელიც ჭირდება საყოფაცხოვრებო ცხოვრებისთვის. ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთი ტიპის ჰიპერმარკეტი გაიხსნა, სადაც შეიძლება ყველაფერი, ყველა სერვისი მიიღო ერთ სივრცეში. ძალიან მომწონს, ასევე არის ძალიან დიდი არჩევა, ფართო ასორტიმენტი ფაქტიურად ყველა სეგმენტში. ფასები ძალიან ნორმალურია, მისაღებია. და კმაყოფილები ვართ. ჩემი ოჯახის წევრებიც, ჩემი შვილებიც ხშირად დადიან, მირჩევენ ხოლმე. და ამიტომ ყველას ურჩევ ხოლმე, რომ ძალიან კარგი არჩევანია, ხარისხიც კარგია ძალიან. ჰიპერმარკეტში, რომელიც 12000 კვადრატულ ფართობზეა განთავსებული, იყიდება როგორც მთელი მსოფლიოდან, ასევე ქართული წარმოების საშენი მასალები. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ სწორედ ის არის, რომ ამ პერიოდში, როდესაც საკმაოდ შეზღუდული იყო თანამშრომლების დასაქმება და ზოგადად სამსახურების, თქვათ, მოძიება, 150 ადამიანი უკვე დასაქმებული ყავს ამ კომპანიაში. ნელ-ნელა ალბათ ისევ დაგვემატება რაღაც თანამშრომლების რაოდენობა, ასე რომ ძალიან ამაყები ვართ, გვიხარია და ვთვლით, რომ ძალიან დიდი და საინტერესო პროექტი განხორციელდა Mihausi-ის გახსნით ჩვენს ქვეყანაში.